პირველ რიგში ამერიკული პოლიტიკური სპექტრი განსაკუთრებით ახლარია ძალიან სხვადასხვა. მაგალითად მე გუშინ მივიღე ერთ-ერთი კონგრესმენისგან ჯო ვილსონისგან შესანიშნავი წერილი, რომელმაც აღნიშნა და ხაზგასმით აღნიშნა საქართველოს დემოკრატიის გამითარებაში წარმატებები. ამიტომ ეხა იქ კონკრეტულ შემთხვევებში სხვადასხვა მოტივი არსებობს და მე რა თქმა უნდა ეხა ამ შიდა სფეროებში არჩავერები. გარდა ამისა, სულ რამოდენიმე დღის წინ მქონდა სატელეფონო საუბარი სახელმწიფო მდივანთან, რომელიც იყო უაღრესად პოზიტიური და უაღრესად მომავალზე ორიენტირებული და რომლის ძირითადი აქცენტები იყო რამდენად ფასეულია როგორც საქართველოსთვის, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა. არა მხოლოდ დღევანდელი მდგომარეობა, რომელიც ისტორიულად საუკეთესოა ბოლო ათწლეულების განმავლობაში, არამედ ამ სტრატეგიული პარტნიორობის შემდგომი გაღრმავება სხვადასხვა სფეროებში, უსაფრთხოების სფეროში, ადამიანის უფლებების სფეროში, დემოკრატიის შემდგომი განვითარება, მათ შორის ბიზნესის და ეკონომიკის სფეროებშიც. ეს არის რეალობა. სხვა ყველაფერი, სხვა და ამ რეალობას ჩვენ ყველანი კიდევ ერთხელ დადასტურებულად დავინახავთ მას შემდგომ, როდესაც ეს ქვეყანა ჩვენ ყველანი ერთად ღირსეულ და ყველაზე დემოკრატიულ არჩევნებს დამასრულებინა. სერიალობის დამასრულებინა. უყურეთ, როდესაც ჩვენ ყველანი ერთად ღირსეულ და დემოკრატიულ არჩევნებს ჩავატარებთ. სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ხაზგასმით, ეს არის რეალობა. ეს არ არის ჩემი მოგონილი რეალობა და ჩემი დანახული რეალობა. ეს არის ობიექტური რეალობა. ეხლა რაც შეეხება სუბიექტურ რეალობას და რეალობის მოდელირებას. ეხლა სუბიექტური რეალობის მოდელირები ზოგიერთები რო ცდილობენ ქვეყანა დააზიანონ. გარკვეულ უცნება დააზიანონ ამ თავრობა კი არა, ქვეყანა დააზიანონ. ეს არის სამწუხარო. ამიტომ ეხლა უნდა დავწყნარდეთ, დამშვიდდეთ. ზოგი კონგრესმენი შეგვაქებს. ზოგი კონგრესმენი გაგვაკრიტიკებს, მაგრამ მთავარი არის, რომ ორ ქვეყანას შორის სტრატეგიულ თანამშრომლობას არაფერი არ ემუქრება, ისევე როგორც ამერიკული ბიზნესის ინტერესებს საქართველოში არაფერი არ ემუქრება. მაგრამ, როდესაც ადამიანები, მათ შორის ამერიკელები ზოგ შემთხვევაში თავიანთ ვალდებულებებს, საინვესტიციო ვალდებულები იქნება თუ სხვა სახის ვალდებულები ვერ ასრულებენ და საქართველო არბიტრაჟს იგებს, ეს უნდა გვიხაროდ ეს მეგობრებო. ამის კი არ უნდა გწინდეს და ამით ისე ჯიფში კი არ უნდა უდგებოდეთ ქვეყანას, უნდა გვიხაროდეს. თავარი აქ რა არის და კიდევ ერთხელ და ბოლოს ვამბობ, ამაზე აღარ გამეორდები. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, მარტო ჩემთვის არა, მარტო მთავრობისთვის ან მარტო მართველი პარტიისთვის არა, ქვეყნისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის სტრატეგიული პარტნიორობას რისკი არ უნდა შეუქმნათ, განსაკუთრებით რაღაც გამოგონილი შეკითხვებით. და რატო არ უნდა შეუქმნათ, იცით? იმიტომ რომ ეს ქვეყანა ჯერ კიდევ ოკუპირებულია და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მხარდაჭერის გარდა ამ ოკუპაციის მშვიდობიანი გზით გადაწყვეტის სხვა გზა არ აქვს. ეს ყველას კარგად უნდა გვესმოდეს და როდესაც მოკლევადიანი საარჩევნო კონიუნქტურული პოლიტიკური ინტერესებიდან რაღაც უაზრო კითხვებს სვამთ, უნდა ვიცოდეთ, რომ ამით ხშირ შემთხვევაში შეიძლება ქვეყანა დავაზიანოთ. გავაგრძელოთ. გიორგი როუასებს დაკითხე, როგორ აფასებთ აი ამ პროცესებს და გიგი უგულავას და ირაკლი ოქრაშვილის მსგავსად იქნება თუ არა შეწყალებული აღნიშნული? მე როგორ ვაფასებ პოლიტიკურ შეფასება, პოლიტიკურ კატეგორიად იყო აღიარებული და ამბობენ პოლიტიკურ პარტიამდე ვინ აღიარა? არა, აღიარებული არა, პოლიტიკურ კატეგორიად. აბა ვინ ამბობ? ადვოკატები და ოპოზიცია ხშირად ამბობდა რომ არის გავი. ესე იგი ოპოზიციის გასაგონი, ვანო დაწერე რა, შემეული შეფასება არის შემდეგი: საქართველოს მართსაჯულების სისტემა არის გამჭვირვალე, ხო? თან ისეთი, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში აშკარად პროგრესს განიცდის. საქართველოს სასამართლომ და მართსაჯულების სისტემამ გამოიტანა განაჩენი ადამიანთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმეზე. რა თქმა უნდა, მე აქ არანაირ კომენტარს არ გავაკეთებ, დამნაშავე. თუ ადამიანმა დანაშაული ჩაიდინა, უნდა მოიხადოს ეს პასუხისმგებლობა და უნდა იჯდეს. ან შემდგომ უნდა გამოვიდეს, ან რაღაც სხვა ფორმები არსებობდიო. ხეთ პრეზიდენტი შეიძლებაებს თუ არა. ეგრე იყო მჯავრდებული ოქრუაშვილიც და უგულავაც, თუმცა მოულოდნელად პრეზიდენტი. ჩვენი კითხვა იყო შეიძლებაებს თუ ჯერ ერთი შეწყალება არის სრულად პრეზიდენტის დისკრეცია. წარმოდგენა არა მაქვს პრეზიდენტი შეიძლებაებს მას თუ არა. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩემთვის მართსაჯულების სისტემა სამართლიანი უნდა იყოს ყველასთვის და სასჯელის აღსრულება და გარდაუვალობა არის მართსაჯულების სისტემის ფუნდამენტური შემადგენელი ნაწილი. ამიტომ ადამიანმა თუ დანაშაული ჩაიდინა, იმიტომ რომ მას ვიღაცა პოლიტპატიმარს ან რაღაც
ან რაღაც ტელევიზიის მფლობელია, რა თქმა უნდა ეს არ უნდა იყოს ალიბი იმისთვის, რომ დანაშაულიდან თავი აირიო. პრემია დანამატების რაოდენობა 30. წარმოდგენა არა მაგრამ. მამა ბახტაძე არის ამ ქვეყნის ყოფილი პრემიერი, რომელიც ლოგიკურია რომ შეიძლება პოზიციაში იყოს. აი ამაში რომ სტრატეგიული პარტნიორი შოვანი ამერიკასთან ურთიერთობა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა ეს არის ქართული ოცნების გუნდის სულის კვეთება და დამასრულებელი. აი ამ კონგრესმენების განცხადებასთან დაკავშირებით. რა გინდათ ახლა მე გათქვენ ვისაუბროთ იმაზე, რა აზრი აქვს ეს კითხვა დაუსვით, ბატონო ბიძინა. და მორიკი შეკითხვა 36 მილიონით გაიზარდა სამინისტროებში პრემია, დანამატები და წახალისებები. ამას არასამთავრობო ორგანიზაციამ გამოაქვეყნა. თუ შეიძლება რომ გითხრათ, კამრების შემოჭერის ფონზე რამდენად ადეკვატური და სწორი არის, როცა ამ მასშტაბით იზრდება სახელმწიფო დანამატები. აა, ესე იგი, წარმოგგენა არა მაგ რა ციფრებზე ლაპარაკობთ, საიდან მოიტანეთ? აი, სამსახურმა დადო დასკვნა. რომ მოგდეთ სამსახურმა? მოდი სამსახურმა დადო დასკვნა 2000. ნახეთ ეს გამომიგზავნეთ და მე არ თქვენ სამინისტროები პრემია დანამატებს არ გასცემთ. ასე შეხედეთ გაზრდილი წინაწელთან შედარებით სახელმწიფო დანამატები. მე გოგაცი გაუცილებლად მომაწოდეთ და დეტალურად თქვენთან ერთად გამიკილავ აი მაუდიტის დასკვნას. რეალურად ბიუროკრატიაზე, საჯარო სექტორზე ხარჯები ქვეყანაში მცირდება. აი მაუდიტორო დასკვნაში ეგეც უნდა იყოს აუცილებლად. ამიტომ გადიხილეთ. გახმაურებულ საქმეებთან დაკავშირებით, ჩაქარაშვილის საქმესთან დაკავშირებით, ასევე გაუჩინარებული გოგოთა თამ ბაჩალიაშვილი, რომელიც შემდეგ გარდაცვლილი იყო. ეს ამასთან დაკავშირებით ბატონო პრემიერო, დიდი რეზონანსია საზოგადოებაში. რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ, რა ხდება ქვეყანაში და რა პროცესები ვითარდება? უნდობლობა აქვს მათ ერთ ციფრ გავეძების მიერ ბატონო პრემიერო. აა, მე არ მომისმენია რომ უნდობლობა აქვს მათ. მე არ მომწონს. უყურეთ შეხედეთ. აა, ეს მძიმე, უკიდურესად მძიმე ადამიანური ტრაგედიები არ უნდა გამოვიყენოთ ხალხმა, არ არის ეს ეთიკური რა. აცადეთ პოლიციას და პროკურატურას, რომ გამოძიება ჩაატაროს ნორმალურად. გამოძიების შემდგომ თუ დარჩება ღია კითხვის ნიშნები, შემდგომ ამ ქვეყანაში მედია თავისუფალია, გამოხატვის უფლება თავისუფალია. არავის არასოდეს არაფერი არ შეზღუდვია. ყოიცით ახლა, ბევრჯერ შევხედრივართ და ბევრ საქმეებზე ვისაუბრია, მაგრამ ერთხელ და სამუდამოდ უნდა გადავეჩვიოთ, რომ კონკრეტული ადამიანის ოჯახების ტრაგედიები გამოვიყენოთ იმაში, რომ პოლიტიკურად დაკვეთილი შეკითხვები დავსვათ.